გამარჯობათ. მოგესალმებით. ვიცი მიზნოთ, მაგრამ მინდა კიდევ ერთხელ კარგად გამიზნოთ. მოკლედ მოგიყვებით ჩემს ესახებ. დავიბადე ჰოლივუდში. მთიან ადგილზე. ზემო იმერეთში. ფილმის გადაღება ფაქტურად ბავშვიდანვე დავიწყე. თავიდან ფერათმინოს ვიღებდი. მაგრამ ზესტაფონის ფეროს ყვამის გამო მაინც ჩათეთრი ჩანდა. ფეხის მასშტაბით ისეთი პოპულარული გავხდი მეც და ჩემი ფილმების, რომ შორობნამდე დიდი წარწერა რომ არის ზესტაფონის მუნიციპალიტეტი. იმის შეცვლა უნდათ წარწერით. ერმალო ლენდი. არ მიყვარს, როცა კუსტორიცას მადარებენ. კუსტორიცა კუსტორიცა, მე ერმალო ვარ მაღრაზე. მე ჩემი განსხვავებული სტილი მაქვს. საინტერესო სფერო კინემატოგრაფია. მაგრამ რომ მითხოთ, ბევრი უსამართლობაც ხდება. მაგალითად, სპილბერგზე 10-ჯერ მეტი ფილმი მაქვს გადაღებული და სპილბერგს ჩემზე 10-ჯერ მეტი ფული აქვს. მოკლედ, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ გადაცემაში მოწვევისათვის. და დიდი მადლობა მიშა ასეთი წარდგენისათვის. რას ბრძანეთ პირიქით, ბატონო ერმალო, ეს ჩემთვის მარტივი ოპერაციაა. მიშა, მინდა გითხრა, რომ მე ხელსერელი არ მოსულვარ. ინტერესოა. აქ 100 მილიონია. 100 მილიონი? დაანე, თქვა რამდენი მილიონია. წადი, გახსენე, შიგონაზე ფაბრიკა. მომგებიანია. კარგით, გავითვალისწინებ. მადლობა. ამ ბოლო დროს ძალიან ცნობილი ადამიანი გახდით. კიდევ ერთხელ მადლობა 100 მილიონისთვის. ხო, ძალიან ცნობილი ადამიანი გახდით, ბატონო ერმალო. აი, როგორია პოპულარობა? არ ვიცი. ვერ ვძნობ. რატო კაცო? თბილისში მე არ ჩამოდიოდი, ნაო და ზესტაფონში მაინც ჩემისთვის უყოლა. და იმი გასაგებია. ბატონო ერმალო, თქვენ მითხარით, რომ ჩემთან გაქვთ რაღაც შემოთავაზება და მოდი გავიაროთ ეს თემა, რაზეა საუბარი? მიშა, მინდა რომ ჩემფილში ვითამაშო. კი ბატონო, დიდი სიამოვნებით, პატივია ჩემთვის. მაგრამ ერთი სათხოვარი მაქვს. არ გეწყინება? არა, რა თქმა უნდა, მეწყინება. შენ ძალიან კარგი წამყვანი ხარ, ჩვენი კაცი ხარ, მაგრამ მადლობა. ჩემთან რო ვითამაშო, თავში არ აგივარდეს. ხო, არა, მაგას გავითვალისწინებ. მოკლედ, ბატონო ერმალო, ერთი ვიდეო მიმართვა მინდა გაჩვენოთ. ჰოლივუდში ჩაწერა ლეონარდო დიკაპრიომ. სპეციალურად თქვენთვის და მოდი ვნახოთ, მეც მაინტერესებს რა მიმართვა, რა უნდა ლეონარდოს ჩვენგან, თუ თქვენგან. ნახოთ. მოგესალმებით მისტერ ერმალო, ლეო გაწუხებთ დიკაპრიო. იცით, დიდი ხანია ვოცნებობ თქვენს ფილმში ვითამაშო. ისე მიყვარხართ მოფერებით, შეგარქვით ქართველი კვენჭინ კვარახჯინო. ვიცი რთული იქნება თქვენთან მუშაობა. თქვენ სიმკაცრეზე ლეგენდები დადის, მაგრამ სირთულეებს არასდროს გავურბივარ. მე ის კაცი არა ვარ, დათვი რომ მომერევა ბაბაია დაბუძახო. კპირდებით მისტერ ერმალო, ჰონორარს დიდს არ მოგთხოვთ. რასაც მაგ ფილმში თამაშისთვის ავიღებ, პატარა კონვერტშიც ჩაეტევა. ამ ვიდეოსთან ერთად გიგზავნით ამერიკის ბანკის ბოსტონის ფილიალის ახალ კოდს. გაიგეს და შეცვალეს მაგ ჩათლახებმა. ბატონო ერმალო, ამით ჩემი ვიდეო დავამთავრე, მაგრამ ყოველი შემთხვევისთვის ორჯერ კიდევ ჩავიკითხავ და რომელიც მოგეწონებათ, იმას მოусმინეთ. მუდამ თქვენი ლეო. მოკლედ, ამისთან შემოთავაზებაზე უარის თქმა მეგონი არ შეიძლება ახლა, ბატონო ერმალო. არ არის დასაკარგი კაცი ახლა ლეონარდო აშკარად. მეთანხმებით. კი ბატონო. მოკლედ, ბატონო ერმალო, სანამ თქვენ ფილმში ვითამაშებთ მე, მანამდე მაყურებელს ჩვენი ერთობლივი ფილმი მინდა შევთავაზოთ. ქალბატონებო და ბატონებო, კოლუმბია პიქჩერსი, მეტრო გოლდენ მეიერი, პარამაუნტ პიქჩერსი, ვორნერ ბრაზერსი, ნიუ ლაინ სინემა დღეს ტელევიზორებთან შედან და კომედი შოუს უყურებენ, რადგან ფილმს დღეს ერმალო მაღრაძე იღებს კომედი შოუში.